საღამოში დავისა დღეს არის განსაკუთრებული ეთერი, რომელიც გვიყვარს ყველა და რაც თავი ამ ეთერში მონაწილეობთ ყველა, იმიტომ რომ სხვა შემთხვევაში გამორიცხულია იმ ამოცანის შესრულება, რომელიც ყოველ ჯერზე და ყოველ ასეთ გადაცემას და ყოველ მარათონზე გვაქვს. მაგრამ მანამდე ვიდრე დღევანდელ გმირს გაგაცნობთ მის პრობლემებს და აუცილებელ საჭიროებას, რაც მას სჭირდება ჩვენგან, მანამდე უნდა მოგიყვეთ თემუკა მაჩიტიძის ამბავი. ბოლო მარათონი ამ ეთერში ჰქონდა 22 აპრილს. 10 წლის თემუკას ამბავს განვიხილავდით, მისი პრობლემაც მაშინ იყო ფილტვი, რთული დიაგნოზი და მახსოვს სასოწარკვეთილი ოჯახი, როდესაც ინფორმაცია მიიღეს ბევრი კლინიკისგან უკავშირი უარით, როდესაც ეუბნებოდნენ, რომ ოპერაცია თემუკას უბრალოდ კლინიკებში არ ჩაუტარდებოდა და ინდოეთის ერთადერთმა კლინიკამ მიიღო ბავშვი და ამ დროს უკვე გახდა აუცილებელი და საჭიროება თანხის შეგროვება, ოჯახს სჭირდებოდა 50,000 ლარი, რომ თემუკას ოპერაცია ჩატარებულიყო და ამ ეთერში თქვენ მოახერხეთ ის, რომ შეუგროვეთ 96,000 ლარი. თემუკა ინდოეთში იყო, ოპერაცია გაიკეთა, რეაბილიტაცია გაიარა, უკვე საქართველოშია და ახლა მისი მადლობა, რომელიც თქვენამდე აუცილებლად უნდა მოსულიყო. მადლობა თქვენ, ჩემო კეთილო ხალხო, ვინც თითო ლარი, თითო თეთრიც კი გაიღეთ თემურიკოს გადასარჩენად. თქვენი დახმარებით თემურიკო წამოვიდა ინდოეთში. მას ჩაუტარდა გულფირტვის ურთულესი ოპერაცია, რომელიც წარმატებით დაასრულეს ინდოელმა ექიმებმა და მადლობა მათ ამისთვის. ჩემო კეთილო ხალხო, ამ გაწეული დახმარებისთვის. მადლობა უმფალს. დღეს ნიტას დღეა. ნიტასი, რომელიც არის 8 წლის და ეს არის ერთადერთი ბავშვი, რომელსაც ეს დიაგნოზი დაბადებიდან აქვს. ანუ მოზარდებში ეს დიაგნოზი არის ხშირი, მაგრამ ნიტა არის ის გამონაკლისი, რომელსაც ეს დიაგნოზი დაუსვეს ჯერ კიდევ სამშობიაროში, როდესაც ახალი დაბადებული იყო. ოჯახს უთხრეს, რომ ბრონქის სტენოზი ჰქონდა ბავშვს, ახალდაბადებულ ბავშვს და პირველი ოპერაცია ჩატარდა მაშინ, როდესაც ნიტა იყო რამდენიმე დღის და მას შემდეგ 2 დღის და მას შემდეგ ის არის გაუთავებელ ოპერაციებში და ცოტა ხნის წინ დედა გვიყვებოდა, რომ ნიტას ბოლო შეკითხვა იყო, არსებობს თუ არა რაიმე პროცედურა ამ სამყაროში, რომელიც იქნება ბოლო და მას მეტი ოპერაცია აღარ დასჭირდება. ოჯახი გვიკავშირდება უკვე დიდი ხანია, სიმართლე გითხრათ, დღეს აღმოაჩინა შემთხვევით, რომ მამასთან მქონია დიდი ხნის განმავლობაში მიმოწერა და ბოლოს თავარი არის, რომ ბოლოს უკვე მათ ნახეს გამოსავალი, ანუ სწორი გზა, რომ ჩვენამდე მოსულიყვნენ და ასეთი ამოცანა გვქონდა მოკლედ ოჯახის მხრიდან, რომ ჩვენ უნდა შეგვაგროვებინა 20,000 დოლარი, რადგან მათ უკვე ჰქონდათ შეგროვებული 30,000 დოლარი, ანუ 50,000 დოლარი არის ის აუცილებელი პირობა, რომელიც ოჯახსა და შეთანხმება, რომელიც ოჯახსა და საავადმყოფო შორის შედგა. ანუ რაშია საქმე? ოჯახი უნდა წავიდეს ისრაელში, ნიტას უნდა ჩაუტარდეს ოპერაცია და ამისთვის საჭიროა 50,000 დოლარი, რომ ოპერაცია ჩატარდეს. თუმცა შემდეგ გადასახდელი იქნება ისევ 50,000 დოლარი. ამიტომ ოჯახისთვის ახლა სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია ის 20,000 დოლარი, ანუ 50,000 ლარი, რომელიც ბავშვისთვის უნდა შეგროვდეს, ბავშვი უნდა წავიდეს ისრაელში და ახლა რაც შეეხება პროცედურას. როგორც უკვე აღვნიშნე, მსოფლიო მასშტაბით ბავშვზე დასმული ეს პირველი დიაგნოზია. მაგრამ მისი ჯანმრთელობის გამარჯვება იმდენად რთულია, რომ ფიზიკურად უკვე რაღაც დალოდება რამდენიმე წლის იყო შეუძლებელი, იმიტომ რომ ჯანმრთელობის გამარჯვება არის ძალიან გართულებული და ყველაზე მეტი პრობლემა, რაც ბავშვს ექმნება, ეს არის სუნთქვის შეჩერება. ამიტომ ამ ერთ ფილტვზე ეს ოპერაცია აუცილებლად უნდა გაკეთდეს. შესაბამისად, ჩვენი მისია დღეს, რომელიც უნდა შევასრულოთ ნიტასთვის, არის 20,000 დოლარი და ამ ბოლო დროს ყველაზე ემოციური, ყველაზე მნიშვნელოვანი არის, როდესაც მეგობრები ერთვებიან მარათონში. ყველაზე ემოციური დეტალია და ამას ადასტურებს ყველა სტატისტიკა, რომ სოციმედიაში შემდეგ, როდესაც ეს ვიდეოები იდება და ბუნებრივია, რომ ნიტას მეგობრები ჩაერთნენ ამ პროცესში და შესაბამისად ჩვენ მინდა გაჩვენოთ პირველი ვიდეო. პირველი თხოვნა, პირველი გაზიარება და პირველი მოწოდება, რომ თქვენ ახლა ყველა ჩაერთოთ ნიტას ქველმოქმედებაში და თქვენ იცით ყველაზე კარგად, რომ ამ დროს 1 ლარიც არის გადამწყვეტი და სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი.
სიუჟეტზე ტექნიკური ხარვეზია, რამდენიმე წუთში შემოგთავაზებ სიუჟეტს, მე მაინტერესებს რამდენია ის დრო, რომელიც ვჭირდება. მანამდე მოგიყვებით ნიტას ამბავს. ნიტას რამდენიმე ოპერაცია თბილისში უკვე გაუკეთეს. ერთი ფილტვი ბავშვს აქვს დახურული. ორი ოპერაციის ერთდროულად ჩატარება სჭირდება და სწორედ ამისთვის არის საჭირო ის 50,000 ლარი, რომელიც დღეს ამ მარათონზე უნდა შეგროვდეს და რადგან ტექნიკური ხარვეზი უკვე გასწორდა, მოდი ვნახოთ სიუჟეტი. ვიცოდით ერთმანეთი. აი ვიფიქრე მე, რომ აი კარგი მეგობრები გავხდებოდით. რომ მშვიდობები ძალიან მენატრება. აი ვართო ხოლმე რაღაცეებით, როცა მიდის და ახალისებ ხოლმე. ნერვული ვხვი. მაგის გარეშე. თუ შეგიძლიათ საერთოდ ჩემ მეგობარს იგივე ნათესავს თუ შეგიძლიათ დაეხმარით. აი მაგალითად ლარი ჩაურიცხით ან რამე ეგეთი. ნიტას ოპერაცია დაიწყება, მე ტაძარში წავალ და მის სახელზე ერთ სანთელს დავანთებ და ვილოცებ, რომ ჯანმრთელი დაბრუნდეს. ერთესული მაგრამ პარკ როდის ჩამოვა და როდის ვითამაშებთ ერთად გარეთ. ხან ჩემთან მოდის, ხან მე ავდივარ იმასთან და პარკში გავდივართ ხოლმე. ჩემი აზრით მარტივად გამკლავდება ყველაფერს. ნიტო ძლიერი გოგოა ეს. თავის გვერდით უზრის ნიკოლოზი და სული ძახის ნიტასა დაო. ნიტას კამზე კლასში არავინ არ ჯდება. მაგაზეთ ვიქებ, გამიქ მოიწყენოს და მე გული მიწყდება მაგის გამო. შოკოლადებზე ეგეთი რაღაცებს მიუტანდი და მაგასთან ყოველ დღე რაღაცებს ვეთამაშებოდი. ვინც ახლა შემოგვიერთით, დღეს მარათონია, დღეს ჩვენ ვერთიანდებით 8 წლის ნიტასთვის. ჩვენ დღეს ვერთიანდებით 8 წლის ნიტასთვის და ყველაზე მნიშვნელოვანი არის თანხა, რომელიც მისთვის უნდა შევაგროვოთ. ბავშვი უკვე ისრაელშია, ოპერაცია ჩატარდება 7 ივლისს, რაც მას სუნთქვის საშუალებას მიცემს, ანუ სიცოცხლის საშუალებას მიცემს. ორი ოპერაცია ერთდროულად უნდა ჩატარდეს, რაც მისი სიცოცხლისთვის არის გადამწყვეტი და მნიშვნელოვანი. ოჯახმა ყველაფერი გაყიდვა, რისი გაყიდვა შეიძლება და უძრავი ქონება ბანკში ჩადეს და ამ გზით შეაგროვეს 30,000 დოლარი. ჩვენ დღეს მათთვის უნდა შევაგროვოთ 20,000 დოლარი. ჯანდაცვის სამინისტრო მისცა 10,000 დოლარი და ასევე გლდანის გამგეობამ 11,000 დოლარი. მე ყოველ ჯერზე, ყოველთვის, რომელიც არ უნდა იყოს სტრუქტურა. იყო იქ ნებისმიერ შემთხვევაში თქვენ იცით, რომ მათ შორის ისეთი ფონდების დასახელებაც კი ჩვენთვის არ არის რთული, რომელიც თავიდან ბოლომდე ამ ხელისუფლებას წარმოადგენს, იმიტომ რომ ეს არის მარათონი, სადაც არავის არ ვუვიწყებთ შეტანილ წვლილს ადამიანის სიცოცხლის გადარჩენაში. ამიტომ მადლობა ჯანდაცვის სამინისტროს ამ კონკრეტული ამბისთვის, ისევე როგორც გლდანის გამგეობას, რომლებმაც 21,000 დოლარი ამ ოჯახს ფინანსური რესურსი უკვე შეუქმნეს. მაგრამ დღეს ჩვენ გვაქვს შესაძლებელი 20,000 დოლარი. ეს არის 50,000 დოლარი ერთის მხრივ აუცილებლად შესატანი თანხა და შემდეგ ოჯახმა უნდა იზრუნოს იმაზე, რომ 50,000 დოლარი შეაგროვოს და უკვე მეორე ნაწილი გადაიხადოს. თუმცა ეს 50,000 დოლარი ისრაელის კლინიკაში ნიტას სასიცოცხლოდ მნიშვნელოვან ოპერაციას უკვე გაუკეთებს.
ოჯახი ისრაელში უკვე ჩავიდა და მე მინდა რომ მისი მშობლები შემოვიყვანო პირდაპირ ეთერში. ქრისტინე ჯიშკარიანი დედა და მამა გიორგი დავითაშვილი. მოგესალმებით, როგორ ხართ? გამარჯობათ, კარგად თქვენ როგორ ბრძანდებით? კარგად, გიორგი, მე დღეს აღვიდგინე ჩვენი კომუნიკაცია სოციალურ ქსელში და მე ძალიან მიხარია, რომ რაღაცა ჩვენი ეს თანამშრომლობა შედგა, თანამშრომლობა არ ვიცი, მეგობრობა უფრო და ურთიერთობა, თანამშრომლობა არ უხდება ამ ფორმატს. რა ეტაპზე ხართ ახლა, სად ხართ, როგორ ხართ? უკან საქართველოს დროშა საიდან? ქართველი ემიგრანტის ოჯახში ვიმყოფებით. პირველად როცა ჩამოვედით ისრაელში, აქ მოვედით. ესენით ინტერნეტის მეშვეობით დაგვიკავშირდნენ თვითონ და თვითონ მიგვიწვიეს აქ და ქართველი ემიგრანტები არიან. მინდა ამ ეთერის მეშვეობით მადლობა გადავუხადო ჩემს მაიკოს. მე ვუერთდები ამ მადლობას. სრულიად უსასყიდლოდ, უანგაროდ მიგვიღეს როგორც საკუთარი ოჯახის წევრი და ყოველთვის აქ მოვდივართ. ეს ალბათ ფინანსური რაღაცა დაზოგვა მომხდარი იყო, ფინანსური რესურსის ხო, როგორც მივხვდი, ქართველი ემიგრანტი გმასპინძლობთ. დიახ. მასე არის ნამდვილად. და რაღაცა ძალიან ისეთია ეს უკან საქართველოს დროშა უფრო მეტად ემოციურს ხდის ამ ამბავს. როგორ ხართ, რა ეტაპზე ხართ, რას გადიხართ, რას ეჭიდებით? ველოდებით 5 რიცხვში უნდა შევიდეთ უკვე კლინიკაში, ბავშვს გაუკეთდეს წინა საოპერაციო მოსამზადებელი კვლევები. 7-ში არის ოპერაცია უკვე ჩანიშნული, მაგრამ 5-დან უკვე დაიწყება მკურნალობის ეტაპი. ოპერაციამდე არის რაღაც კვლევები, სასუთხო ორგანოებთან დაკავშირებით ტესტები, რაც აუცილებელი არის, რომ გაიაროთ ბავშვის მდგომარეობა, რომ შეფასდეს. ვიდრე ამ რაღაც რუტინულ დეტალებში შევალთ, მე მინდა რომ ზოგადი სურათი დამანახოთ. ბავშვი, რომელიც დაბადებიდან იბრძვის სიცოცხლისთვის, ის სირთულები, რომელიც გაიარეთ, თუნდაც ის რაღაცა დასმული დიაგნოზი, ჩემი აზრით ოდნავ გვიან, მაგრამ მაინც რაღაც აი ამ ეტაპებზე რო გვესაუბროთ. ნიტა იბრძვის სიცოცხლისთვის დაბადებიდან პირველივე დღიდან ჯანმრთელობის პრობლემები ჰქონდა, კლინიკაში იყო. 3 თვე, როდესაც გამოვიყვანეთ, გამუდმებით იყო პრობლემები. აი თითქმის შემიძლია ვთქვა, რომ მთელი ცხოვრება კლინიკის ეზოში და კლინიკის კედლებში გვაქვს გატარებული. ეს დიაგნოზი იმდენად იშვიათი არის, ვერ გებულობდნენ, რასთან ჰქონდათ კავშირი და ბევრ სხვადასხვა პრობლემა შევეჯახეთ. ასე თუ ისე მივედით ბოლოს, აი ამ დასკვნამდე, მაგრამ მივედით საბოლოოდ ძალიან გვიან, რადგან ამ დიაგნოზმა გამოიწვია ბავშვის ფილტვის დაზიანება. ამ ეტაპზე ცალი ფილტვის სრულად უფუნქციო აქვს. ეს გამოიწვია ბრონხის დავიწროებამ, რომელიც არის თანდაყოლილი. შეიძლება ბავშვის მონაწილეობა ეთერში, თავად თუ აქ ამის სურვილი? კი. თუ თვითონ უნდა, მხოლოდ ამ შემთხვევაში. კი. ნიტაც რო იყოს ჩვენი სტუმარი. დიახ, ნიტა, გამარჯობა. ეს არის ლამაზი ნიტა, რომელსაც ყავს არაჩვეულებრივი მეგობრები. და მე მივხვდი, რომ ნიტა ყველასთვის გამორჩეულია ნამდვილად. დიახ, ის სამქმნელობით უფრო უმარტივდება ის გზა, რაც უკვე გაიარა და რისი გავლაც აწიგვიწევს. ბუნებრივია ეს ადამიანური სოლიდარობა გადამწყვეტია ასე დროს. ვაპატეთ რომ გაგაწყვეტინეთ, რაზე რო გავაგრძელოთ საუბარი. ამ დიაგნოზის დასმა უჭირდათ, რადგან არ ქონდათ გამოცდილება მსგავსი დიაგნოზით არც საქართველოში. როდესაც უკვე ფილტვი დაზიანდა, საქართველოში იგეგმებოდა ფილტვის ოპერაცია, საჭირო გახდა გარკვეული კვლევები, რის შედეგადაც არც ესეთი კვლევა ბრონხოსკოპია, მივედით იმამდე, რომ ყველაფერი იწყებოდა ამ ბრონხიდან. ეს თანდაყოლილი დიაგნოზი იყო და მაშინვე ექიმმა გითხრა, რომ იმდენად იშვიათი დიაგნოზია, გიჩვენეთ, რომ წაიყვანოთ საზღვარგარეთო. რადგან საქართველოში არ არის იმის შესაძლებლობა, რომ მსგავსი მკურნალობა მოხდეს. ეს რამდენი წლის იყო ბავშვი უკვე, როდესაც ამ ფაქტის წინაშე დადა? 7 წლის ასაკში დაუსვეს უკვე ეს დიაგნოზი. ანუ 7 წლის განმავლობაში დიაგნოზი არ არსებობდა. მაგრამ იყო მუდმივი ოპერაციები. მუდმივი ოპერაციები, მუდმივი მკურნალობა და ძალიან ცუდი პერიოდი გავიარეთ ბავშვის მდგომარეობიდან გამომდინარე. შემდეგ შემოგთავაზეს საქართველოში, რომ ჩატარდებოდა შედარებით მარტივი პროცედურები, ასეთ ბალონირებას ეძახდნენ, მაგრამ თავიდანვე გითხრეს, რომ შესაძლებელია ამ ყველაფერს არ ქონდა შედეგი. მაგრამ ეს იყო ბავშვისთვის შედარებით უსაფრთხო და ყველანაირად ოჯახმა მივიღეთ იმის გადაწყვეტილება და ვეცადეთ, რომ გვერდი აგვევლო იმ დიდ ოპერაციას, იმ რთულ ოპერაციას, რის წინაშეც ეხლა დავდექით.
და აქედან გამომდინარე დავთანხმდით. გავიკეთეთ საქართველოში 3 ოპერაცია და სამივე იყო უშედეგო, ბოლოს უკვე გამოვალი მდგომარეობა იყო. გავიარეთ ძალიან ბევრი კონსულტაცია ყველა კომპეტენტურ პირთან და მივიღეთ საბოლოოდ გადაწყვეტილება და გითხრეს რომ უნდა წავსულიყავით საზღვარგარეთ, მაგრამ არ ვიცოდით სად. ვიცოდით ის რომ ჩვენ შვილს ჰქონდა უიშვიათესი დაავადება, რომლისად გაგვიჭირდება და ასეთ ვიცე კლინიკის პოვნა. თითქმის თუ სადმე შეიძლება და ყველა ქვეყანაში გავაგზავნეთ ბავშვის მონაცემები და ყველა კლინიკიდან მოგვდიოდა პასუხი რომ ნიტა იქნებოდა პირველი ამ ოპერაციისთვის და მკურნალობისთვის და შედეგისთვის პასუხისმგებლები იქნებოდით ოჯახი, ანუ არ იღებდა კლინიკა. ანუ რო დავაზუსტოთ პირველი ბავშვი, ხო, იმიტომ რომ მე როგორც ვიცი მნიშვნელოვანი იყო რომ თუ გაიზრდებოდა, ანუ რაღაც გარკვეული ასაკის მატების შემდეგ გარცლებით ნაკლები რისკი იქნებოდა, ანუ ექსპერიმენტად არ ჩაითვლებოდა ამ ბავშვზე ოპერაცია, რადგან მოზარდებზე ჩატარებულა, მაგრამ ბავშვზე ასეთი ოპერაცია ჯერ ჩატარებული არ არის, როგორც მე ვხვდები. არ არის, მსოფლიოს მასშტაბით პირველი ბავშვი იქნება. დიახ. მაგრამ აქ თავარი პრობლემა არის ის, რომ უკვე დრო აღარ არის, რომ დაელოდოთ. აღარ არის დრო, რადგან ცალი ფილტვით სუნთქავს ბავშვი და ძალიან დიდი ალბათობა არის იმის, რომ ეს ჯანმრთელი ფილტვით დაზიანდეს და ბავშვს იმაზე მეტი ჯანმრთელობის პრობლემა შეექმნეს, ვიდრე ახლა აქვს. თითქმის ყოველი დღე უკვე გადამწყვეტია. ჩვენი მდგომარეობა დღეს რო არის სტაბილური, არ ვიცით რა იქნება. ყველაზე მოკლედ 10 წუთის შემდეგ, 9 საათის შემდეგ არ ვიცით რა იქნება ხვალ. პერიოდულად ურთულდება მდგომარეობა და მდგომარეობის გართულება საჭიროებს იმაში, რომ უჯეს სუნთქვა, უხაერობა აქვს, სპაზმი აქვს და ძალიან რთულია ამ ყველაფერს უყურებდე, მშობელი და არის ძალიან ლამაზი და ძალიან დაღლილი. აი უკვე ეთყობა, რომ დაღლილი ამ პროცესებით და ალბათ მნიშვნელოვანია ჩვენთვისაც და მისთვისაც იმის ცოდნა, რომ ეს ოპერაცია ნამდვილად ის მთავარი ოპერაციაა, რომელიც მას მთავარ პრობლემას მოუხსნის, სწორად გვესმის? კი, ზუსტად ეგ არის, რასაც ამბობთ რა. იმდანაც ბევრი რამ გაიარა ამ 8 წლის მანძილზე. მე ვფიქრობ, რომ ეს დიდისთვისაც შეუძლებელი იყო, მაგრამ არ ვიცი, აი ღმერთმა გვაჩუქა მისი თავი დაბადებისთანავე. აქვე ვიყურე რომ დაიბადა ექიმა მეორე დღეს ვეკითხა რომ ერთად ანუ ვერ გადარჩება, ერთადერთი შანსი არის რომ მონათლეთო. ექიმებსაც კი ერჯეროდათ რომ ნიტა გადარჩა. წარმოუდგენელი იყო ამ ყველაფერის მიღება ექიმებისთვის და ღმერთმა რადგან მიცა შანსი, მაქვს იმის იმედი, იმის რწმენა რომ უნდა იცოცხლოს. კი, მეც ისე მგონია რომ უნდა იცოცხლოს და რადგან თან მე ძალიან დარწმუნებული ვარ საკუთარ მაყურებელში, ამ ხალხში, იმიტომ რომ მე არ არსებობს ამ 2020 წლიდან არ არსებობს ასეთი ისტორიაში ფაქტი, რომ ჩვენ გვეთხოვოს ამ ხალხისთვის, ჩვენი მაყურებლებისთვის, ბავშვის ადამიანის, არ ვიცი, მოქალაქის გადარჩენა და მათ უარი ეთქვათ. ასეც ჯერ არ უარსებია. და მე ვფიქრობ, რომ ნიტა იქნება ერთ-ერთი მათ შორის, რომელიც მოახერხებს იმ ფინანსური რესურსის მოპოვებას დღეს ამ ეთერში, რომელიც მისთვის არის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი. დღეს მარათონია, 8 წლის ნიტასთვის ვერთიანდებით ყველა, ვაგროვებთ 50,000 ლარს, ბავშვი უკვე ისრაელშია, კლინიკაში მშობლებთან ერთად. ოპერაცია უკვე დანიშნულია. 7 ივლისს უნდა ჩაუტარდეს ბავშვს სიცოცხლისთვის აუცილებელი ოპერაცია. და მე ნებისმიერი ასეთი პაუზის და შესვენების დროს მინდა გავიმეორო ერთხელ ორჯერ და რამდენჯერაც ეს აუცილებელი იქნება, რომ ჩვენ ვიცით უკვე და ამაზე შევთანხმდით წლების წინ, რომ ამ დროს 1 ლარიც კი სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია. ამ დროს თქვენს 1 ლარს ხვისი სიცოცხლის გადარჩენა შეუძლია. და მე მახსოვს ესეთი ამბავი, როდესაც ამ ჩემს განცხადებას ცოტა სკეპტიკურად უყურებდა ბევრი და ერთ-ერთი გოგო, როდესაც ჩვენი შემომწირველი შემდეგ გახდა ჩვენი ბენეფიციარი, მოვიდა და თქვა, რომ ყოველთვის, როდესაც აცხადებდით, რომ 1 ლარს შეეძლო ადამიანის სიცოცხლის გადარჩენა, რაღაცნაირად დაუჯერებლად მეჩვენებოდაო და მაშინ, როდესაც ის უკვე ონკოპაციენტი იყო და ნახა ჩარიცხვები საკუთარ ანგარიშზე და მიხვდა, რომ ნამდვილად 10,000-ობით ლარის შეგროვება მართლა 1 ლარი შეიძლება დარწმუნდა, რომ ეს უბრალოდ სიტყვები არ არის, ეს სიმართლეს ასახავს, რომ თითოეული თქვენგანის მიერ გაკეთებულ ნებისმიერ ჩარიცხვა შეუძლია ადამიანის სიცოცხლის გადარჩენა და მე ვფიქრობ, ეს მარათონები, რომელიც ამ ეთერშია და სხვა ეთერებშიც, როგორც TV პირველის, ისევე რა ვიცი, ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი და საჭირო მარათონი ჩატარდა ამ ბოლო დროს და თქვენ, ქართველმა ხალხმა, ამ ქვეყნის მოსახლეობამ დაამტკიცეთ, ამ ქვეყანაში მცხოვრებმა, ემიგრაციაში მყოფებმა დაამტკიცეთ, რომ ხართ მზად რომ სხვისი სიცოცხლე გადაარჩინოთ, გაიღოთ მილიონები, 100,000-ები, 10,000-ები და
ამ ბოლო დროს კი არა ზოგადად ეს მარათონები ამტკიცებს იმას, რომ თქვენ ამ ქვეყნის მოქალაქეები ხშირ შემთხვევაში ხელისუფლების გასაკეთებელ საქმეს აკეთებთ. მნიშვნელობა არ აქვს ვისი ამორჩეველი ხართ. მნიშვნელობა არ აქვს რომელ ნომერს ხაზავთ არჩევნების დღეს. მთავარია ხართ ადამიანები და სხვა ადამიანის სიცოცხლის გადარჩენაში მონაწილეობას იღებთ. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი ასეთ დროს და მე მადლობას გიხდით თქვენ ამისთვის, რომ თქვენი დამსახურებით მაძლევთ იმის საშუალებას, რომ მე ეს მარათონები ვაკეთებ. ახლა რაც შეეხება ნიტას მამას, ნიტას მამა უნდა გავიცნოთ. რთული მომენტი არის, როცა რაღაც შეიძლება უშველო და ვერ შველი და ეს არის ფინანსები. ნიტა არის ის ბავშვი, რომელიც დაბადებისთანავე სიცოცხლისთვის იბრძვის. ძალიან ბევრი რამის გადატანა მოუწია ნიტას. ისრაელში ომიც კი მოუწია ბავშვს. ოპერაციას უკეთებდნენ საავადმყოფოში და გარეთ ომი მიმდინარეობდა. ვეუბნევით ბავშვს, რომ ყველაფერი კარგად იქნება, ყველაფერს დაუძლევთ. მაგრამ ყოველი ოპერაციის დღე როცა მოდის ხოლმე სულ ტირის და სულ განიცდის და სულ შიშები აქვს იმის, რომ ერთხელაც ვეღარ გაიღვიძებს და მაგრამ მაინც უფლის წყალობით და უფლის ძალით და უფლის მადლით რაღაც ვჯერა, რომ ყველაფერი კარგად ჩაივლის და ყველაფერი კარგად დამთავრდება. ისიც კი გითხრა, რომ დავიღალეო ამდენი ოპერაციებითო და ამდენი რამის გადატანითო და რა ვიცი, ისეთი რამე გამიკეთდესო, რომ ერთხელ და სამუდამოთო, ანუ ერთხელ ჩამიტარდეს ოპერაციაო და მე ჯერ აღარ განმეორდესო ესო, რომ მეც დავისვენ. რთული არის მშობლისთვის, როცა უყურებს შვილს და ესეთ მდგომარეობაში არის. მხოლოდ ის მეფიქრება და მხოლოდ ერთი ფიქრი მაქვს, რომ კარგად იყოს და დაძლიოს ეს ყველაფერი და დაუძლიოთ. შვილს შეიძლება რამით უშველო, მაგრამ ფინანსები არ გიწყობს ამ შველისთვის ხელს. და ძალიან რთული არის ეს ყველაფერი, როცა შვილს უყურებს საოპერაციოში როგორ შეყავთ. ძალიან უკვე ისე მიჭირს საუბარიც, რომ ამ ყველაფრის ფონზე ვეღარ ვლაპარაკობ ნორმალურად. ჩვენ ახლა ისევ ისრაელს დავუკავშირდებით, სადაც ოჯახი უკვე ჩავიდა, სადაც 7 ივლისის ოპერაცია უკვე დაინიშნა. ისევ უნდა გავაგრძელოთ საუბარი მთავარ თემაზე და მთავარ პრობლემაზე. რა მოხდება იმ შემთხვევაში, თუ ოპერაცია რა მოხდებოდა, რომ არ ჩატარებულიყო და ოპერაციის ჩატარების შემდეგ ბავშვის ცხოვრებაში რა შეიცვლება? ქრისტინე. ოპერაცია საცოცხლოდ მნიშვნელოვანია. თუ ეს ოპერაცია დროულად არ ჩატარდება, ძალიან დიდი შანსი არის იმისი, რომ მეორე ფირთვით დაეხუროს და დეფორმირებული ამ ეტაპზეც არის, მაგრამ არ წარმოადგენს საშიშროებას ჯერჯერობით, მაგრამ ყოველწუთი შეიძლება მდგომარეობა გართულდეს და ამ ოპერაციის შემდეგ ყველანაირი ჯანმრთელობის პრობლემა, რაც აქედან გამომდინარე აქვს, ყველანაირი პრობლემა მოიხსნება. არ ექნება შიში, არც თამაშის დროს, არც ცილის დროს. ეშინია ხოლმე რომ ძინავს გაიღვიძებს, ხანდახან ტირის ხოლმე რომ ვერ სუნთქა. ყოველთვის აქვს შიში, სადმე თუნდაც რომ მიდის, ეშინია სპაზმი არ დაეწყოს. ეს ოპერაცია არის ერთადერთი შანსი ნიტას სიცოცხლის. სხვაგვარად, სხვა შანსი არ არის. იმდენად რთული არის და ბევრი სკელთან არის დაკავშირებული, არ გვაქვს არჩევანის უფლება, არ არსებობს სხვა ალტერნატივა, რომ შეიძლება რაღაც სხვა ავირჩიოთ. ანუ ეს ერთადერთი რაღაც არის. მესმის ერთადერთი გზა. ქრისტინა, იცით რა მაინტერესებს? მაინტერესებს ყველაზე მნიშვნელოვანი ასე დროს არის, რომ როდესაც გეუნებიან, რომ შენ შულს აქვს რაღაცა ურთულეს დიაგნოზი, გასაგებია, რომ თქვენ ეს რაღაცა დაბადებიდან ეჭიდებით ამ უმძიმეს პრობლემას და უკვე იცით, რომ ბავშვი დაბადებისთანავე იცით, რომ ძალიან რთული, ანუ თან ყოველთავარი თქვენ შემთხვევაში პრობლემა არის ის, რომ მთელი 7 წელი გაუგებრობაში ცხოვრეთ, არ იცოდით რას ებრძოდით. მაგრამ მეორე საკითხი არის, როდესაც დიაგნოზი გისვამენ, გეუბნებიან, რომ ოპერაცია უნდა გაიკეთო, მაგრამ გეუბნებიან, რომ ეს ოპერაცია შედება 200,000 ლარი. ანუ ეს გადის იმაზე, რომ შეუძლებელია ოჯახმა აწიოს 200,000 ლარი. ანუ როდესაც რაღაცა ამ ფაქტის წინაშე დადექით, თქვენი ფიქრები, თქვენი ემოციები საიდან დაიწყეთ ამ თახის შეგროვება? ანუ ამ დროს სასოწარკვეთაში ვარდება თუ არა ხალხი, აი წარმოუდგენელი ყოველთვის სხვადასხვა პასუხი მშობლის მხრიდან. პირველი რაც
მაგ დღეს იყო, ჩვენ ვერ გავიაზრეთ, რამდენიმე დღე დამჭირდა იმისთვის, რომ ზუსტად და სწორად გამეგო ის სიტყვები, რაც ექიმმა თქვა. ერთი არის, რომ ბავშვს აქვს ძალიან იშვიათი დიაგნოზი, მეორე არის, რომ ამ მდგომარეობიდან გამოსვლის ძალიან სარისკო გზა გვაქვს გასავლელი, ეს თავიდანვე ვიცოდით და ყოველთვის რაც გულისხმობთ, რომ დამიკონკრეტოთ სარისკო გზაში? ოპერაციის მშველობის დროს ბევრი ცუდი შედეგი შეიძლება დადგეს, ბევრი რისკი არის, მთავარი ბრონხი არის და მაგრამ ნიტა რადგან ამ ყველაფერს ისმენს, მაგრამ ნიტა შემთხვევაში ეს ყველაფერი არ იქნება. დარწმუნა იმჯერა სასწავლებლად 100%-ით მჯერა, რომ ეს ნიტაზე არ იქნება, რასაც თქვენ ახლა საუბრობთ. ნამდვილად მჯერა მაგისი და აი არ ვიცი, ის ემოციები რაც იმ დღეს მივიღა, ჩემი სურვილია რომ არავინ არ გამოცადოს. ძალიან დაბნეული ვიყავით თავიდანვე პირველი რამდენიმე დღე ნამდვილად ვერ გავიაზრე რა ხდებოდა. ჯერ ვეძებდით გამოსავალს, მაგრამ გამოსავალი თუ სადმე ვიკითხეთ ძალიან ბევრ ადამიანში, ყველა გვეუბნებოდა რომ ოპერაცია საბოლოოდ რომ შევეჯახეთ ამ ოპერაციას, დავიწყეთ ქვეყნების სხვადასხვა კლინიკების ძებნა. ყველგან მოვიდა უარი. ოჯახმა რაც შევძელით ამ ერთი წლის მანძილზე მაქსიმუმი ამოვწურეთ, თუ რაიმე შეგვეძლო რომ გაგვეკეთებინა და რომ მიდიხარ უკვე ამ არჩევანს, რომ ხალხში გახვიდე. თხოვა დახმარება იმისთვის, რომ შენი შვილი გადარჩეს, ოჯახს არაფრის შესაძლებლობა არ აქვს. არ ვიცი, ძალიან რთული არის ამ ყველაფრის გააზრება. იცი წინასწარის რა გზის გავლა უწევ შენ შვილს და ამავდროულად ყველაზე რთული ჩემთვის პირადად რაც იყო, ნიტა სჭირდება დედამ და ყველა ემოციის დაფარვა რეალურად ნიტასთან მიჭირს. ძალიან ბევრჯერ მაქსიმალურად ვცდილობ ხოლმე რომ შევიკავო თავი, მაგრამ ვიცი რამდენად გამომდის ხოლმე, მაგრამ ვცდილობ რომ ძლიერი დედა ვაჩვენო და რეალური გრძნობები, რეალური ემოციები არ დავანახო, რადგან ვფიქრობ რომ მთელი 8 წლის მანძილზე ერთად გავიარეთ ყველაფერი და მე თუ დავნებდი მის თვალებში ის ნაპერწკალი არც იქნება, რაც ეხლა არის. ნიტა თქვენი ერთი შვილია? არა, კიდევ ყავს ერთი გოგო პატარა არის 6 წლის. და როგორ რეაგირებს პატარა ამ ყველაფერზე? ძალიან განიცდის, რაც საჭიროა, იცის ყველაფერი მცირე დოზით და რო კითხავ რა გინდა ყველაზე მეტად ნიტას გამოჯამთრა. ის ბავშვიც კი იმას ამბობს, რომ ნიტასთან ყოფნა უნდა და ჩემი ოცნება არის, რომ ნიტა გამოჯამთელდეს. ბუნებრივი, ამიტომ როგორც წესი ჩვენ ყველა ჩვენი ბავშვები ვინც არიან, როდესაც პატარა დედმამიშვილები ყავთ, ის პატარა დედმამიშვილები კიდევ უფრო რთულ რეალობაში ცხოვრობენ, იმიტომ რომ უწევთ აი რაღაცნაირად ამ პრობლემის ირგვლივ ცხოვრება. ნიტა თვითონ დაგვალაპარაკება? არ უნდა. რა თქმა უნდა, ნიტას სურვილები გათვალისწინებული იქნება. მაგრამ მე მაინტერესებს რა არის მისთვის ყველაზე რთული ამ პროცესებში, აი, თქვენ როგორც დედა რას ხედავთ, ყველაზე მეტად ბავშვს რა უჭირს? შიში აქვს ყველა ოპერაციის, ყოველთვის აქვს მოლოდინი იმისი, რომ ეშინი არ გავიყვიძოთ. აი, ბოლოს როცა ოპერაციაზე შევდიოდით, ისრაელში მაგ დროს იყო ომი. და დავთანხმდით ოპერაციას, რადგან გადადება არ შეიძლება და უნდა ჩატარებულიყო. ოპერაციაში გულისხმობა ბრონხის პლასტიკა. 3 ჩაუტარდა მსგავსი ისრაელში, რომელიც სამივე უშედეგო იყო და ყოველთვის მეუბნებოდა, ყველაზე რთული არის ბავშვს ეკითხება დედა ეს ბოლოა, ამის მეტი აღარ იქნება და არც ის მინდა რომ ტყუილი უთხრა, ვერც იმას პირდები რომ ბოლოა. ბევრი პასუხგაუცემელი კითხვა მაქვს ნიტასთან და ჯერა რომ ერთხელ სამუდამოდ ეხა რომ შევალთ ნამდვილად ვეთყვი რომ სიო ეს ბოლოა. ანუ ეს უკვე არის ის ზუსტი პასუხი რაც მიიღეთ საავადმყოფოში. ერთადერთი გზა ამ პრობლემის მოგვარების არის ეს ოპერაცია. იმიტომ მე მამის ინტერვიუში მოვისმინა რომ ნიტას ერთ-ერთი ოპერაციის დროს ომში ანუ ქვეყანაში საომარი მდგომარეობა იყო, როდესაც მოგიწიათ რომ ეს გზა მაინც გაგევლოთ და ქვეყანაში მაინც ჩასულიყავით. რომ ჩამოვედით არ იყო ომი, მაგ შემდეგ დაიწყო. ყველაზე მეტად ჯერ განვიცდით ჯანმრთელობის მდგომარეობას, ნიტას მაგ პერიოდში თქონდა სუნთქვის პრობლემები, კლინიკასთან ახლოს ვარ და შიში იმის არ იყო, რომ მდგომარეობა გართულდებოდა, საიმედო ექიმების ხელში ვარ. და ამავდროულად უცხო ქვეყანაში სრულიად მარტო მაგ დროს მე და ნიტა ვიყავით მხოლოდ ისრაელში. ძალიან გვერდით დამიდგეს აქაური ემიგრანტები, იმედი მქონდა იმის, რომ ისრაელში ძალიან ძლიერი ემიგრაციაა და ძალიან შეკრული ემიგრაცია. და თქვენი ეთერს გამოვიყენებ იმისთვის, რომ მათი ძალიან დიდი წვლილი არის ის, რომ ნიტა დღეს აქ არის. დაგვეხმარნენ ძალიან ბევრჯერ.
როგორც ფინანსურად, ისე ფსიქოლოგიურად ყველანაირი დახმარება მივიღეთ მათგან. და ანუ ის დღეები მათ დახმარებით გადავიარეთ, როდესაც ოპერაცია როცა ჩატარდა, მაგ დღეს ჩვეულებრივ ომი იყო, ბუნკერში ჩაუტარდა, ანუ მიკლათში ბავშვს ოპერაცია და ყველაფრის შიში ქონდა, შესვლისას მანამ ოპერაცია დაიწყებოდა, ეშინოდა ის სირენები, რომ ჩაირთვებოდა და რა უნდა ვქნა, რა გავაკეთო და ღმერთი მაშინაც კი დაგვეხმარა, 3 საათი გრძელდებოდა ეს ოპერაცია და ანუ ნიტას ოპერაცია ჩატარდა ბუნკერში? დიახ. როდესაც ყოველ 10 წუთში იყო ხოლმე სირენები და საგანგებო მდგომარეობა და განგაშის სიგნალი, მაგ დროს არანაირი შეფერხება არ ყოფილა, ოპერაცია თავიდან ბოლომდე შეუჩერებლად ჩატარდა და უსაფრთხოდ. მაგრამ სამწუხაროდ ესეთ ბოლო არ იყო. და რა განსხვავება იმ ოპერაციასა და ამ ოპერაციას შორის? აი ის რატო არ აღმოჩნდა ბოლო და ეს რატო იქნება ბოლო? ეს პლასტიკა არის, ახლა ეს შედარებით მარტივად ტარდება. აპარატის მეშვეობით ატარებენ ამ ოპერაციას და ეხლა რაც უკეთდება, ის ბევრად რთულია, ქირურგიული ოპერაცია არის. დიახ. ამ ოპერაციას რისკები არ ქონდა ამ ბრონხის პლასტიკას. ყველა ოპერაცია შეიძლება ქონდეს რაღაც გართულება, მაგრამ შანსი მქონდა იმისი, რომ მარტივად გამომეჯამთელებია შვილი და არაფრით არ ვიტყოდი ამ შანსზე უართ, რაც არ უნდა ყოფილიყო. მიუხედავად იმისა, რომ ვიცოდი, რომ შეიძლება ეს გზა ტყუილად გაგვევლო, ტყუილა, დრო დამეკარგა, მაგრამ მიღირდა იმისთვის, რომ გვერდი ამემლო ამ დღევანდელ რეალობას. ნიტამ ცალი ფილტვით უნდა იცხოვროს, მაინც ხვალ ამ ოპერაციის შემდეგ? სავარაუდოდ კი უწევს. რადგან დაგვიანებული იყო დიაგნოზის დასმა და მაქსიმალურად ვცდილობდნენ, რომ რაღაც ნაწილი მაინც გადაურჩინონ ფილტვით. ეს ყველაფერი ხუთში კვლევებზე იქნება ცნობილი. ანუ არის შანსი, რომ მეორე ფილტვის გადარჩენა მოხდეს? სრულად არა, იქ არ კვეული ნაწილის, მაგრამ ზუსტად ამას ჯერ ვერ კვეუბნებიან. ხო, მაგრამ ეს ხო ძალიან მნიშვნელოვანია შემდეგი პროცესებისთვის, ხო? ფილტვს შეუძლია აღდგენა. და ამიტომ ეს შემდეგი პროცესებისთვის თუნდაც ის მცირე ნაწილის დატოვა ძალიან მნიშვნელოვანია. კი და მაქვს იმის იმედი, რომ ღმერთი აი ამ საშუალებსაც გაგვიჩენს. ანუ მე როგორც ხვდები ხუთში კვლევა გეტყვით, რომ იმ ფილტვის გადარჩენას თუნდაც მცირე ნაწილის მოხდება თუ არა და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. და მეორეს მხრივ ჩატარდება მეორე ფილტვზე ოპერაცია, გაძლიერება, მოკლედ, რომ არ მოხდეს მთელი ძალის გადატანა, როგორც მე ხვდები. დავიწროვებული ბრონხის გაფართოება უნდა მოხდეს პირველ რიგში. ხო, მესმის ეს პროცედურა რომ ისეთია რა, ამიტომაც ორი ოპერაციაც ართულებს, აძვირებს და ზოგადად ქმნის ამ რეალობას, რომელშიც დღეს ხართ. ამ ოპერაციას ასევე ატარებს როგორც ისრაელის ექიმები, ამერიკიდან და ინგლისიდანაც ეხმარებიან ქირურგები. ანუ ჩამოყავთ. მე მინდა და მეკითხა, რატომ ისრაელი? რადგან სხვა ქვეყანამ არ მიგიღო, ქონდა ორი ქვეყნის არჩევანი, ან ამერიკა, ან ისრაელი. ამერიკამაც უარი თქვა მიღებაზე, იმიტომ რომ იქ ამერიკას უარი არ უთქვია, უბრალოდ ისრაელთან შედარებით ბევრად ძვირი იყო. დიახ. იმ ქვეყანაში წასვლა და ნამდვილად ვერ შეძლებდი. ისრაელში ჩამოსვლის უფრო რეალური ოცნება იყო. რომ ბავშვს გამოვაჯამთელებდი და ამერიკა შეუძლებელი იყო ჩვენთვის. ვერ აწევდით ფიზიკურად მესმის, მე თქვენ დაგიბრუნდებით რამდენიმე წუთში ისევ, მანამდე კი ვინც ახლა შემოგვერთით გეტყვით, რომ ეს არის 8 წლის ნიტას მარათონი, რომელსაც სჭირდება 50,000 ლარი იმისთვის, რომ იცოცხლოს, იმისთვის, რომ ოპერაცია გაიკეთოს. ეს არის ბავშვი, რომელიც არის მსოფლიოში ერთადერთი გამონაკლისი, რომელსაც ამ მასაკში აქვს დასმული ეს დიაგნოზი და ერთადერთი გამონაკლისი, რომელიც ამ მასაკში იკეთებს ამ ოპერაციას. მაგრამ დრო ოჯახს აღარ აქვს და შესაბამისად ეს ოპერაცია რაც შეიძლება მალე უნდა ჩატარდეს. სწორედ ამიტომ ოჯახი წავიდა ისრაელში. 7 ივლისის ოპერაცია უკვე დანიშნულია და ახლა ჯერი ჩვენზეა, რომ ბავშვისთვის ეს თანხა 50,000 ლარი შევაგრავოთ. მე მაინტერესებს ნიტას რეაქცია, როდესაც ნახა მისი მეგობრები როგორ იბრძვიან მის გადასარჩენად. აი ამ სიუჟეტს რო უყურა, მისი რეაქცია რა იყო? ლამაზი ნიტასი. ძალიან გამიხარდა, რომ ჩემს გვერდით არიან. ჩემო სიყვარულო, ყველაზე მეტად რომელი კომენტარი თუ ის გაგიხარდა მითხარი? ან გაგეცინან? ემოცია რომელმა მოგცა ყველაზე მეტი? რომელი ბავშვის? მე ის ბიჭი რა საყვარელი იყო რომ ამობდა, ერთი ლარი მაინც ჩარიცხეთო, რამე მაინც ქენითო, ხალხს რო ეუბნებოდა, ის ბიჭი იყო განსაკუთრებული არა? ნიკოლას. ნიტა, მათ ყავს მეგობრები შენ?
მანდ შეიძინა უკვე მეგობრები? კი, აკაც დაუმეგობრდა ბავშვებს. ძალიან უყვართ ადამიანები, ძალიან უყვართ მეგობრები ხარ თან ყოფნა. ხო. და მაქსიმალურად ვცდილობთ როგორც შეგვიძლია არ მოვაკოთ ეს სიამოვნება, მაგრამ ზოგჯერ არ გამოდის. ხო, ბუნებრივია, იმიტომ რომ ის ძალიან ისეთი პროცესია, თან ახლა, როდესაც სხვა ქვეყანაში ხარ, მოწყვეტილი ხარ, შენს მეგობრებს იქ ძალიან მნიშვნელოვანია ეს ურთიერთობები საბოლოო ჯამში. მე დარწმუნებული ვარ, რომ ნიტას ეს ყველაფერი ძალიან აძლიერებს და ნიტამ უნდა იცოდეს, რომ მის ირგვლივ ძალიან ბევრი ადამიანი გაერთიანდა. არა მხოლოდ ამ გადაცემაში, ამ გადაცემამდე. ნიტას ამბავი ძალიან ბევრისთვის გახდა მისთვის ძალიან მნიშვნელოვანი. და ნიტას აი ამ გადარჩენის ამბავში ძალიან ბევრმა ადამიანმა მიიღო მონაწილეობა და ძალიან ბევრმა ბავშვმა. ნიტა, იმიტომ რომ შეხარ ყველას მინდა მადლობა გადაუხადო, ვინც ნიტას გამოჯანმრთელებისთვის მონაწილეობა მიიღო და ეს იმიტომ ხდება, რომ ნიტა არის გამორჩეული, განსხვავებული, ყველაზე კარგი, ყველაზე ლამაზი. გაიხარეთ, მადლობა თქვენ. ყველაზე რაღაცნაირი წესიერი. ცეზე ეთყობა, სახეზე ეთყობა, რომ აი წესიერი ბავშვია, ლამაზი რაღაცნაირად, რომელიც ემორჩილება ამ უსამართლობას ამდენი წლის განმავლობაში. აი მხოლოდ 7 ბავშვი საერთოდ 8 წლისაა და 7 წლის მერე თქვა რომ დაიღალა. წარმოიდგინეთ, აი რამდენად მეტყველებს ეს და რამდენად მის ხასიათზე ბევრ რამეს ამბობს, რომ როდესაც ამდენ ომში ხარ, ამდენ ოპერაციაში, ამდენ ნარკოში, ამდენ სირთულეში, ამდენ დაუსმალ დიაგნოზში და 7 წელი ამას, აი 7 წლის მერე კითხულობ, მხოლოდ 7 წლის მერე კითხულობ, რომ როდის მეშველება და მე ვარ დარწმუნებული, რომ აი ახლა ეშველება ამ ოპერაციის დროს. თვითონ ნიტაც ხო დარწმუნებულია ამაში? მეც ნიტა დარწმუნებული ვარ ამაში, რომ ეს არის შენი ბოლო ოპერაცია, შენ მეტი ოპერაცია არ გაგიკეთდება. მე მიწის ხოლმე როგორ უმკლავდება ამ ყველაფერს. არ ვიცი, აი დიდისთვისაც შეუძლებელი არის ყველაფერი, რაც ნიტამ გადაიტანა. იქითკენ ყოფილა დღეები, როცა აქ მე მომხნევებდა. რომ მიტირია დედა, რატო ტირი, დედა ნუ ტირი ხარ, თუნდაც ომის დროს. დედა ნუ გეშინია, რამდენიმე დღე იყო უფრო ძლიერი პანიკა და მე უკვე აქეთ მომშვიდებდა ხოლმე, რომ დედა ნუ გეშინია, აი მოვასწრებთ ჩასვლას. ბრძოლობს, აი დაბადების დღიდან მე ბრძოლობს იმისთვის, რომ იცოცხლოს. ხო და მაგიტომაც არის შედეგი, მაგიტომაც იცოცხლებს და მაგიტომაც ნიტამ დაიმსახურა ის სოლიდარობა, ის წარმოუდგენელი სოლიდარობა, რომელიც მის ირგვლივ შეიკრა. აი ბავშვი ამას იმსახურებს და მე ვფიქრობ, რომ ყოველ ჯერზე ამ სასწაულის მოხდენას არც ერთი წამყვანი არ ახერხებს. ამას ახერხებენ ის გმირები, რომლებიც გადასარჩენია. და მე ვფიქრობ, რომ ნიტა არის ახლა ჩვენი გადაცემის გმირი, რომელმაც მართლა მე გაოგნებული ვარ იმ შედეგით, რაც უკვე გვაქვს, მაგრამ მანამდე ვიდრე შედეგს გამოაცხადეთ, მანამდე კიდევ ერთხელ მოგიწოდებთ, რომ ნიტას ირგვლივ ერთიანდებით, რომ ნიტასთვის აუცილებელია ეს დღეს მარათონი, ნიტასთვის აუცილებელია თითოეული ლარი, რომელსაც თქვენ ამ გადაცემაში აუცილებლად ჩარიცხავთ. ნიტასთვის აუცილებელია ის დახმარება და სოლიდარობა, რომელიცაც თქვენგან მიიღებს, მე ვარ ამაში დარწმუნებული. და მანამდე ვიდრე შევაჯამებთ და რეკლამას გამოაცხადებთ კიდევ ერთ სიუჟეტი გადაცემაში. რთული მომენტი არის, როცა რაღაც შეიძლება უშველო და ვერ შველი და ეს არის ფინანსები. ნიტა არის ის ბავშვი, რომელიც დაბადებისთანავე სიცოცხლისთვის იბრძვის. ძალიან ბევრი რამის გადატანა მოუწია ნიტას. ისრაელში ომიც კი მოუწია ბავშვს. ოპერაციას უკეთებდნენ საავადმყოფოში და გარეთ ომი მიმდინარეობდა. ვეუბნევთ ბავშვს, რომ ყველაფერი კარგად იქნება, ყველაფერს დაუძლევთ. მაგრამ ყოველი ოპერაციის დღე როცა მოდის ხოლმე სულ ტირის და სულ განიცდის და სულ შიშები აქვს იმის, რომ ერთხელაც ვეღარ გაიღვიძებს და მაგრამ მაინც უთვლის წყალობით და უთვლის ძალით და უთვლის მადლით რაღაც გჯერა რომ ყველაფერი კარგად ჩაივლის და ყველაფერი კარგად დამთავრდება. ისიც კი გითხრა რომ დავიღალეო ამდენი ოპერაციებითო და ამდენი რამის გადატანითო და რა ვიცი ისეთი რამე გამიკეთდესო რომ ერთხელ და სამუდამოთო ანუ ერთხელ ჩამიტარდესო ოპერაციაო და მე ჯერ აღარ განმეორდესო ესო რომ მეც დავისვენ რთული არის მშობლისთვის როცა უყურებს შვილს და ესეთ მდგომარეობაში არის. მხოლოდ ის მეფიქრება და მხოლოდ ერთი ფიქრი მაქვს რომ კარგად იყოს და
დაძლიოს ეს ყველაფერი და დაუძლიოთ. შვილს შეიძლება რამით უშველო, მაგრამ ფინანსები არ გიწყობს ამ შველისთვის ხელს. და ძალიან რთული არის ეს ყველაფერი, როცა შვილს უყურებს საოპერაციოში როგორ შეყავთ. ძალიან უკვე ისე მიჭირს საუბარიც, რომ ამ ყველაფრის ფონზე ვეღარც ვლაპარაკობ ნორმალურად. ეს არის მარათონი. ეს არის მარათონი 8 წლის ბავშვის გადასარჩენად, რომლის სიცოცხლეც არის თქვენს ხელში. იმ მაყურებლების ხელში, რომლებიც სასწაულს ჩადიხართ ყოველ ჯერზე, როდესაც გთხოვთ, რომ ვინმე სიცოცხლე უნდა გადავარჩინოთ. ეს არის მარათონი, რომელიც აერთიანებს ყველას, პოლიტიკური კუთვნილების მიუხედავად. ნებისმიერი კუთვნილების მიუხედავად, ნებისმიერი სურვილების, აზრების, რაც არ უნდა განსხვავდებოდეთ ჩვენ ერთმანეთისგან, რაც არ უნდა ვემთხვეოდეთ, რაც არ უნდა ვეთანხმებოდეთ ერთმანეთს, არსებობს ის ერთი მომენტი, როდესაც ყველა ერთ პლატფორმაზე ვდგებით, იმიტომ რომ საქმე ეხება სხვის სიცოცხლეს და მე ვარ დარწმუნებული იმაში, რომ აქ რომ დიდი ერთობა არ არსებობდეს, ეს მარათონები და თან ასეთი სიხშირით უბრალოდ არ არსებობდა. ხო და დღეს 8 წლის ნიტა ითხოვს ჩვენგან ამ ერთობას, რომელიც არის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი ოჯახი უკვე ისრაელშია, ოპერაცია 7 ივლისს დაინიშნა, რაც ნიშნავს იმას, რომ ნიტასთვის ვაგროვებთ სიცოცხლისთვის და ოპერაციისთვის აუცილებლად 50,000 ლარს. ნიტა იქნება პირველი ბავშვი მსოფლიოში, რომელსაც ამ ასაკში ეს ოპერაცია გაუკეთდება. ეს არის ძალიან დიდ რისკებთან კავშირში, მაგრამ ოჯახს სხვა გზა არ აქვს, იმიტომ რომ ბავშვი ცხოვრობს ერთი ფილტვით და ამ ერთ ფილტვს უკვე სჭირდება გაძლიერება. შესაბამისად, ჩვენ დღეს აქ ვართ იმისთვის, რომ ნიტას საჭირო და აუცილებელი 50,000 ლარი შეუგროვოთ. იმისთვის, რომ ოპერაციის საჭირო პირველადი თანხა გადაირიცხოს, ნიტას ოჯახმა გაყიდა რაც ჰქონდა. ასევე ჯანდაცვის სამინისტრო მისცა მათ $10,000 და $11,000 გლდანის გამგეობამ და სხვა შორის ეს იშვიათი გამონაკლისია. გამგეობები ამ თანხებს ოპერაციების დროს არ იხდიან, გამგეობები კი არა. მათ შორის რეგიონალურებიც კი და მე არაერთხელ მithქვამს, რომ აჭარის ხელისუფლება იყო გამონაკლისი. და ის მართლა ჩვენი ქველმოქმედების ფარგლებში ყავდა არაერთი ბენეფიციარი, რომელიც ბავშვებს თანხას უფარავდა და მარათონი არის ის გადაცემა, სადაც პოლიტიკური საზღვარი აღარ არსებობს და ეს რაღაცნაირად ჩვენ შორის ეს პოლიტიკური დაშორებები არ არსებობს და მე ყოველ ჯერზე, ყოველ ჩარიცხულ თანხას ვაცხადებ და ვამბობ მადლობას იმისთვის, რომ ჩვენ ყველა ერთად ვიღებთ ბავშვის სიცოცხლის გადარჩენაში მონაწილეობას. და ეს ერთობა ასეთ დროს მაინც არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ მე ვფიქრობ, იქ სადაც ხვისი სიცოცხლე უნდა გადავარჩინოთ, ყველაფერი მეორე და მეასე ხარისხოვანი რჩება. ხო და დღეს ნიტას დღეა, 8 წლის ნიტას დღე, რომლის ირგვლივად შევიკრიბეთ, იმიტომ რომ მისთვის აუცილებელი 50,000 ლარი უკვე იყო ოჯახისთვის მნიშვნელოვანი და წარმოუდგენელი, ვერ პოულობდნენ ამ რესურსს, რომ ეს თანხა ეპოვათ და მახსოვს ეს მესიჯი რომ მომწერეს. მადლობა რომ ჩვენ აგვირჩიეთო და მე ძალიან დიდი რამდენიმე დღის განმავლობაში ყოველ ჯერზე, როდესაც ვიაზრებდი, რომ ეს არის არჩევანი, რომელსაც ოჯახი შენგან ელოდება, ეს იყო ისეთი დამთრგუნველი და რაღაცა, იმის გააზრება, რომ ამ ყველაფერზე გადის ბავშვების სიცოცხლე არის ძალიან რთული და ურთულეს პასუხისმგებლობა, აი ეს სიტყვა არჩევა მახსოვს ისე დამანგრია, რომ რამდენიმე დღე ვიმეორებდი, რომ რანაირი ამბავია, როდესაც იაზრებ, რომ აი არჩევანზეა ამბავი და მე მინდა რომ თითოეული თქვენგანი იყოთ რჩეულები ასეთ დროს და მე მინდა რომ ჩვენ, მე და სხვა წამყვანებმა და სხვა ადამიანებმა მოვახერხოთ ყოველ ჯერზე თქვენი შვილის, თქვენი დის, თქვენი ძმის და თქვენი ოჯახის წევრის გადარჩენა, იმიტომ რომ ამ ქვეყანაში არ არსებობს ის ჯანდაცვა, რომელიც უზრუნველყოფს ამას. და ამ ქვეყანაში ეს ჩვენი ხალხის და მოქალაქეების გასაკეთებელია, იმიტომ რომ ამ ქვეყანაში წლების განმავლობაში დიაგნოზებს ვერ სვამენ. და ასეთია ეს ბავშვიც, 7 წლის განმავლობაში მას დიაგნოზი ვერ დაუსვეს და როდესაც უკვე დაუსვეს, აღმოჩნდა ძალიან გვიანი იმ თვალსაზრისით, რომ ბავშვმა მანამდე ძალიან რთული გზა გაიარა, ბევრი ოპერაცია გაუკეთდა და ახლა ისრაელში ელოდებიან ახალ ხსნას, ახალ იმედს, ახალ ოპერაციას და მე ვარ დარწმუნებული, რომ ეს ნიტასთვის იქნება ბოლო ოპერაცია და ბავშვი აღარ იკითხავს, როდის დამთავრდება დედა ეს. ამ შეკითხვას მშობლებს არ დაუსვამს.
ყოველ ჯერზე რომ იცოდეთ თქვენ ამ ის თანხა რომელიც აგროვდება არ არის საბოლოო მე მინდა და ყველაზე მნიშვნელოვანი ეს არის ოჯახის ანგარიშის თანხები რომელსაც თქვენ უყურებთ იქ რომელიც მითითებული ანუ პირდაპირ ეს ანგარიშის ნომრები არის ოჯახის დედის ანგარიშის ნომრები და პირდაპირ თქვენს მიერ ჩარიცხული თანხა აისახება მათ ანგარიშზე იმ ადამიანების ანგარიშზე რომლებიც არიან ისრაელში მე მინდა თქვენ მიმართოთ ჩემს პირდაპირ ეთერში ხართ და მინდა მიმართოთ ნიტამაც მინდა მიმართოს თავის მეგობრებს იმ ადამიანებს რომლებიც მის ირგვლივ გაერთიანდნენ და შემდეგ უკვე ყველა მსხვერპლი ჯერ ნიტას მოусმენთ მადლობა რომ ეხმარებით. ჩემო სიყვარულო. გისმენთ. ქრისტინე, გიორგი გისმენთ თქვენს რომ მიმართოთ და ყველა დედას მინდა მიმართო რომ ჯერაც თავარია ყველა დედას უსურებ ყველა შვილი ჯანმრთელი და არავინ დადგეს იმ განსაცდელის წინაშე რაც ის წინაშე ჩვენ დღეს ვართ. მინდა მიმართო ვისაც როგორ შეუძლია ვისაც რა შეუძლია რომ დამეხმაროს იმისთვის რომ ჩემი შვილი გადავარჩინო მივახციო იმას რომ საბოლოოდ ერთხელ და სამუდამოდ გამოვაჯამთო ვიცი რთულია ვიცი შეიძლება წარმოუდგენელიც კი იყოს იმდენად დიდი თანხები მჭირდება მაგრამ ჯერა სასწაულების ჯერა იმის რომ ღმერთი არ გამწირავს და ხალხი რომელიც ნიტას მხარს უჭერს ბოლომდე მიგვაყვანინებს ამ ყველაფერსა დაგვეხმარება გზის დასასრულში რომ ყველაფერი დამთავრდეს კარგად წარმატებულად და ყველანაირი შიში მოგვეხსნას. გთხოვთ კიდევ ერთხელ, ვისაც როგორ შეგიძლიათ დამიდექით გვერდში, რომ ნიტა გადავარჩინო. მადლობა ქრისტინე, გიორგი გისმენთ თქვენს და შემდეგ უკვე შევაჯამოთ რამდენია ანგარიშზე ნიტასთვის შეგროვებული. ანუ ერთი ფაქტი მინდა აღვნიშნო, კომენტარებს რო უყურებ ხოლმე იქ ბევრი ადამიანი წერს რომ მცირედი ჩემგან და მე მინდა ყველას მადლობა გადაუხადო და მინდა ერთი რამ უთხრა რომ მცირედი არასდროს არ არის ძალიან მცირედი ცოტას არ ნიშნავს და ეს მცირედი შეიძლება ბოლო ჯამში ყოველთვის იყოს ის თანხა რისი მიზანიც და ისიც შეიძლება რომ მიაღწიო ადამიანმა ამიტომ მცირედი არასდროს არ არის ცოტა იმას რა თქვენ მცირედ ეგახით იმით რა თქვენთვის შეიძლება მცირედ იყოს ჩვენთვის შანსია ჩვენთვის იმედია და იმის იმედი რომ მარტო არ ვარ და უამრავი ადამიანი ყავს გვერდით თითოეულ თეთრს რაც კი ჩამრიცხვია აქამდე ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ჩვენთვის და მიხარია ხოლმე რომ ადამიანები სრულიად უცხოებისთვისაც უცხოა ეს ყველაფერი უცხო ადამიანები ვართ შეიყვარეს ნიტა და რა ვიცი ბევრი კომენტარი წავიკითხე ძალიან და ნახე რომ აი ვილოცებ შენთვის ერთ-ერთი უნდა აღვნიშნო ეწერა რომ ღმერთო თუ რამე უსიკეთე გამიკეთებია ამ ბავშვს მოგმადლოსო და აი ესეთი რაღაცები შეიძლება თქვენთვის უმნიშვნელო იყოს მაგრამ ჩვენნაირ განსაცდელში მდგომ ადამიანებისთვის არის არ ვიცი ძალიან დიდი იმედია ცირად შეუძლია ჩემი შვილის გადარჩენა კი მე ასე ვფიქრობ მადლობა თქვენ ნიტა შენ ხარ ძალიან საყვარელი შენ ხარ ძალიან ლამაზი შენ იმსახურებ ყველაფერს საუკეთესოს და მე ვარ დარწმუნებული რომ 7 ივლისიდან შენი ცხოვრება რადიკალურად შეიცვლება და მე აღარასოდეს აღარ დაუსვამ შენ მშობლებს შეკითხვას ეს როდის დამთავრდება იმიტომ რომ მე ვფიქრობ რომ 7 ივლისი იქნება ის დღე როდესაც შენ ცხოვრებაში ტანჯვა დამთავრდება რაც ეს 7 წლის განმავლობაში გაიარე ეს ტანჯვა რომელიც არ დასრულდა არასდროს რომელიც შენი პირველი დაბადების დღიდან დაიწყო და დღემდე გრძელდება. უსაყვარლესი ხარ, გამორჩეული ხარ, ლამაზი ხარ და მინდა რომ ძალიან ბედნიერი იყო და მინდა რომ შენი ცხოვრება შეიცვალოს რადიკალურად. მინდა არა, მე ვარ დარწმუნებული, რომ შენი ცხოვრება რადიკალურად შეიცვლება 7 ივლისს და იცოდეთ რომ ძალიან გულშემატკივრობთ. იცოდეთ რომ ძალიან ჩართული ვართ ამ პროცესში. მე მინდა მადლობა უთხრა თითოეულ ადამიანს. მნიშვნელობა არა აქვს, რამდენი ლარი ჩარიცხეთ. მნიშვნელობა არა აქვს, რა გაიფიქრეთ. მნიშვნელობა არა აქვს, რა სურვილები გაუგზავნეთ ამ ბავშვს. ყველაფერს ზალა აქვს და ყველაფერს ფასი აქვს ასე დროს და მინდა გითხრათ რომ სასწაული ხალხი ხართ, გამორჩეული ხალხი ხართ, იმიტომ რომ ნიტას სჭირდებოდა 50000 ლარი და მის ანგარიშზე არის 120000 ლარი. ამიტომ მინდა იცოდეთ რომ ხართ სასწაული ხალხი და ამის გარდა მნიშვნელოვანი არის ის დეტალი რომ 120000 ლარს დაემატება ხვალ კიდევ თანხა და მე ვარ დარწმუნებული რომ ხვალ მინდა რომ დავწერო რომ 150000 ლარი შეუგროვდა ნიტას ძალიან მინდა რომ ხვალ ეს სტატუსი დავწერო თუმცა
ესეც საკმარისი ამისთვისაც ძალიან დიდ მადლობას გიხდით იმისთვის რომ ბავშვი ჭირდებოდა 50000 ლარი და ახლა ოჯახის ანგარიშზე უკვე ჩარიცხულია 100000 ლარი. მეგობრებო, მადლობა, სასწაული ხალხი ხართ და მე ამიტომ ვამბობ რომ ყოველ ჯერზე, როდესაც ოჯახს ვაძლევთ იმედს, რომ მათი ოჯახის წევრი გადარჩება, მე ვარ დარწმუნებული, იმიტომ რომ თქვენ ხართ ჩემი მაყურებლები და იმიტომ რომ ამ სასწაულს აკეთებთ თქვენ. და მე თქვენი იმედით ყოველთვის ვაძლევ ოჯახს იმის ძალას და იმის დარწმუნებას, რომ მათი ოჯახის წევრი და მათი შვილი გადარჩება. მადლობა კიდევ ერთხელ, მადლობა თქვენ. და მე უსურვებ ყველა დედას, რომ არც ერთი შვილი გადასარჩენი არ იყოს არასდროს. წარმატებას გისურვებთ, მეგობრებო, და ოპერაციის შემდეგ დაგიკავშირდებით. მადლობა ძალიან დიდი ყველას. ნიტა გიგზავნის სიყვარულს. მადლობა ძალიან დიდი ნანკა და რა ვიცი, ძალიან დიდი მადლობა ყველას თითოეულ ადამიანს, რომ ესე გვერდში დაგვიდგა და დაგვეხმარა. მადლობა თქვენ, კოცნით ბევრს. მომავალ 4 შაბათამდე გემშვიდობებით.